მე ვარ ბექა ბერიძიშვილი, 31 წლის, არქიტექტორ-რესტავრატორი. პირველი ისტორიული ძეგლი, რომელზეც ვიმუშავე, ეს იყო ორბელიანის მიმდებარე თათონელის ქუჩა ნომრი 20. როდესაც თბილისის ისტორიას ეხები, ვგრძნობ ყველა შენობის მნიშვნელობას და დღეს ძალიან გული მწყდება, რომ ძალიან ბევრი ისტორიული ძეგლი არის დანგრევის პირას, რომელიც სამწუხაროდ განზრახდება. 2022 წელს, როდესაც თბილისის განვითარების ფონდში დავიწყე მუშაობა, შიგნიდან დავინახე კიდევ უფრო დიდი კორუფცია. ისინი არ უყურებენ თბილისს როგორც მათ ქალაქს, მათ დედაქალაქს. ისინი უყურებენ როგორც ფულის დაზგას, ფულის დანადგარს. გადავწყვიტე, რომ დროებით არქიტექტურა გამეჩერებინა და მთლიანად ჩემი რესურსით გადავრთულიყავი პოლიტიკაში. თუმცა 2024 წელს, როდესაც ეგრეთ წოდებულმა პრემიერ-მინისტრმა გადაწყვიტა, რომ ევროკავშირისკენ სწრაფვა შეეჩერებინა, დაწყებულმა აქციებმა კიდევ ახალი ფერი შემოიტანა ჩემ ცხოვრებაში, ლაზერი, რომელიც იყო ერთ-ერთი ხმა, რომელიც ისმოდა რუსთაველზე და ახალი მესიჯები მიქონდა მოსახლეობასთან. საპროტესტო საზოგადოებამ ეგრეთ წოდებული ლაზერის ბიჭი დამარქვა. დაახლოებით 100 დღე, არც ერთი დღე არ გამოგვიტოვებია იმ დღემდე, სანამ რუსულმა რეჟიმმა არ მოგვიწყო სპეცოპერაცია და ეს ლაზერი არ მოგვპარა. ჩვენ აუცილებლად, როდესაც გავიმარჯვებთ, რუსთაველზე მივალთ და მივაწერთ, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ და ეს ქვეყანა განთავისუფლდა რუსული რეჟიმისგან.